ნიადაგი იმდენად გაჯერებულია ტენით ნებისმიერმა მცირე წვიმებმა შესაძლოა მეწყრული პროცესების ჩასახო განვითარება გამოიწვიოს. ამის შესახებ გარემოს ეროვნული სააგენტოს კოლხეთის ჰიდრომეტეოროლოგიური ცენტრის ხელმძღვანელმა ავთანდილ ქვაჩაკიძემ განაცხადა. მისივე თქმით, დასავლეთ საქართველოში მომდევნო დღეებში არამდგრადი ამინდებია მოსალოდნელი, თუმცა წყალდიდობების საშიშროება ამ დროისათვის არ არსებობს. მომდევნო 10 დღის განმავლობაში დასავლეთ საქართველოში ხანმოკლე წვიმებია მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა 30 გრადუსამდე იმერყევებს. ეგლა იმდენად გაჯერებულია და დასავლეთ საქართველოში ნიადაგები, განსაკუთრებით მთიან ზონაში, ნალექით და ტენით, რომ ნებისმიერმა მცირე წვიმებმა ან შეიძლება წვიმის გარეშეც მეწყრული მოვლენების განვითარება გამოიწვიოს. ამიტომ სიფრთხილეა საჭირო, განსაკუთრებით მეწყერ საშიშ ადგილებში, და ეს ადგილები მე როგორც ვიცი გეოლოგებს თითქმის დეტალურად შესწავლი აქვს. რაც შეეხება წყალდიდობებს, ჯერჯერობით დაახლოებით 10-15 დღე აი იმ წყალდიდობებს, რაც დღემდე ჰქონდა, არ ველოდებით, აი იმიტომ რომ ესეთი ინტენსიური ნალექები არ გვექნება.